ახალგაზრდებს, რომელთაც ირაკლი კობახიძე დაესხა თავს, სალომე ზურაბიშვილი შეხვდა და სალომე ლაბაძე მოგვიყვება ახლა იმის შესახებ, თუ რა შინაარსის საუბარი შედგა პრეზიდენტსა და ამ ახალგაზრდებს შორის. სალომე. სალომე ზურაბიშვილმა საკმარისად არ მიიჩნია საჯარო წერილით პასუხის გაცემა ირაკლი კობახიძის ასევე საჯარო წერილზე და მან საკუთარ რეზიდენციაში მიწვია სწორედ ის ახალგაზრდები, რომლებიც დღეს პრემიერ-მინისტრის ვრცელი მიმართვის ადრესატები და მისი მხრიდან თავდასხმის სამიზნეები აღმოჩნდნენ. ამ აქტით კი, როგორც თავად ეს ახალგაზრდების აცხადებენ, საქართველოს პრეზიდენტმა მხარდაჭერა გამოხატა იმ ბრძოლის მიმართ, რომელსაც ჩვენ ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში თბილისის ქუჩებში და საქართველოს სხვადასხვა ქალაქში ხედავთ სწორედ ახალგაზრდა თაობის აქტიური ჩართულობით. ძირითადი თემა იყო იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი განწყობით არის ევროპა და ევროპის მხარდაჭერაზე, ასევე ვისაუბრეთ მიმდინარე მოვლენებზე, არჩევნებზე, კოალიციურ მთავრობაზე და რა ვიცი, პრეზიდენტის მხრიდან მხარდაჭერაზე. მოგვიწოდა მაქსიმალური აქტივიზმისკენ, უწყვეტი პროტესტებისკენ და მობილიზებისკენ არჩევნებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრეზიდენტი ხვდება მათ შორის ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ფაქტობრივად დღეს ბრძოლის წინა ხაზზე ვთქვათ ახალგაზრდები ვდგავართ, ისევე როგორც ჩარშან. პრეზიდენტის ძირითადი გზავნილი იყო ის, რომ უნდა აუცილებლად მოვემზადოთ საზოგადოება ზოგადად არჩევნებისთვის და პრეზიდენტს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, იმედი აქვს და მოლოდინი აქვს ცვლილებების არჩევნებზე. სალომე ზურაბიშვილი ყველაფერში უჭერს ახალგაზრდობას მხარს, ის ხედავს, რომ ახალგაზრდებს აქვს ინიციატივა, შესაბამისად მისი მხრიდან არასწორი იქნებოდა, რომ ჩარეოდა ვიღაც ინიციატივებში, რაც სწორადაც არ გააკეთა, ანუ დაუტოვა, ანუ ახალგაზრდებს გვითხრავთ, ჩვენ გვაქვს ფორა, ინიციატივა და მასშტაბამე არჩევანის და გადაწყვეტილება ჩვენია. შესაბამისად ის უბრალოდ მორალურ და რა რესურსიც გააჩნია იმ რესურსის მხარდაჭერას გვიცხადებს. ხვალინდელი საპროტესტო შეკრებისთვის და იმ აქციებისთვის, რომელიც მომდენო დღეების განმავლობაში უნდა გაიმართოს, აქტიურად ემზადება თავად ქართული ოცნებაც, ხოლო იმ შიშს, რომელიც ამ საპროტესტო აქციების მიმართ აქვს მართო პარტიას, საუკეთესოდ ამჟღავნებს მშენებლობის ის პროცესი, რომელსაც ჩვენ თვალს ვადევნებთ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ეზოში. სწორედ აქ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში მიმდინარეობს ღობის ამაღლების პროცესი, ადგილზე მუშაობს ხელოსნების ჯგუფი, თავდაპირველად ვრცელდებოდა ინფორმაცია და ვისმენდით მტკიცებას მშენებლებისგან იმის შესახებ, რომ მიმდინარეობდა ღობის მხოლოდ გამაგრებითი სამუშაოების პროცესი, თუმცა დღეს უკვე ნათელია, რომ ეს ღობე ქართულმა ოცნებამ აამაღლა, რითიც, როგორც ოპონენტები აცხადებენ, გამოამჟღავნა შიში იმ საპროტესტო შეკრების მიმართ, რომელიც ხვალდა მომდენო კვირის განმავლობაში უნდა გაიმართოს თბილისის ქუჩებში. მე შეგახსენებთ, რომ ეს შენობა მდებარეობს პარლამენტის მიმდებარე, ხვალინდელი შეკრების საბოლოო ადგილი კი არის სწორედ საქართველოს პარლამენტის შენობა, თუმცა მანამდე შეკრებას მოქალაქეები დაიწყებენ 4 სხვადასხვა ადგილზე, მათ შორის მარჯანიშვილის მოედანზე, ასევე რესპუბლიკის მოედანზე, 300 არაგველის მეტროს მიმდებარე, ექსპო ჯორჯიას მიმდებარე და ამის შემდეგ ევროპული მარში უკვე მსვლელობით და ლოზუნგით „არა რუსულ კანონს“ კი ევროპას დაიძრება სწორედ რუსთაველის გამზირის და საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს მიმართულებით.